Είναι το τσάμιο του τεκλωσί, είναι στους νομίλοι εμβραίοι, είναι καγούτσα τσουρκάσι με όρισα, ο κατσούν στρόλε λίρο καγούτσα, είναι εις Ρουμαντίου την όρη κατσούν να μου έρθουν να δίδεις εγώ. Ζάρι του Τζουάρι νομίλοι τσάμιος έγινε, είναι. Μόχτα την καγόρες εις αχτή ούρη κομμουνιστεύει. Ρουχσνή δεν ούρε κατμού έγινε το Τζουάρι. Ήταν τα σοπέλσι. Δρεσί σοπέλι αγαράγω, σοπέλι ερέδιου, όλα μέτσι σε σοπέλι, σάμα τσαβλώσι. Σαν το χαρό του Σεπαρατιστή Μαμίτασες. Ήκ σόφλης ცენტრში დგას ძალიან ლამაზი სამნავიანი ბაზილიკა, დიდი გალავნით, რომელიც თავდროზე იყო მოქმედი და ჩემისგან ვიციოს, რომ მოქმედი იყო და იქ მღვდელიც კი ახსოვთ. Და აი ეს ტაძარი, როდესაც დაიხურა, რა თქმა უნდა, კომუნისტებმა რა გადაწყვიტეს, გადაწყვიტეს, რომ გამოეყერებინათ სხვა რაღაც დანიშნულებისათვის. დანიშნულება მიეცათ სხვა, საბძელი თუ საწყობი თუ რაღაც. Და ვინც აი ამ ტაძრის დანგრევაში კი არა ამ დაკეტვაში მიიღო მონაწილეობა, ის კაცი იყო ადგილობრივი მაცხოვრებელი. ჯერ ხომ რაღაც ნაქურდალი შეჰქონდა იქ, მერე ცოლთან ერთად ცხოვრობდა შიგნით ამ ტაძარში. Და ნუ არ ვიცი, ეტყობა რაღაც ცოლობას ჰქონდათ ალბათ იქ ამ წმინდა კედლებში, საწოლი იქ ედგათ ყოველ შემთხვევაში. Და რამდენიმე შვილი ყავდა. Ერთი დაიკარგა, ისე ვარავინ არ იცის სად წავიდა და რა მოუვიდა. უგზოკო დაიკარგა. ერთი წყალში დაეხრჩო. ერთი ფსიქიურად შეეშალა. ცოლი თვითონ საიდანაც გადმოვარდა, მე მგონი აღარ მახსოვდეს და თვითონ ეს რაღაცა ის საშნ塔ნ გამარაში უპატრონოთ, აი ყოველგვარი ყურადღების გარეშე ტანჯვაში ტკივილებში აღმოხდა ცოლი. Ამას ახლა მე ვიტყვი ღმერთთან და ღმერთი არავის არ ჩის. თითოეული ადამიანი საკუთარ თავს თვითონ მოუწევს სასჯელს. მეთქმა დაგანახა ორი გზა. გინდა ეს ბარაბას გზა. აერჩიე, მაგრამ საშინელება დაიტანჯები და საბოლოო ხოდრი რა არის ჯოჯოხეთი. ბნელი გარესკნელი მეტი არა. და მეორე გზა. ქრისტეს გზა, რომელსაც უნდა ვიარვთ. თუმცა ვიწრო, მაგრამ ყოველთვის ტკბილი, იმიტომ რომ მაცხოვარი თავად ამბობს, რომ უღალი ჩემი ტკბილია და ტვირთი ჩემი სუბუქი. ვინც ამ გზაზე ივლის, ის ცხონდება და სამუდამო განსასვენებელს დაემკვიდრებს. გურიაში ხო აღარც ერთი ეკლესია აღარ იყო დატოვებული და ერთი გამოსულა, ერთი რევოლუციის მუშაკი დამსახურებული და აი რაუნემ იყო ზმერთმა რაუნემ და წიხებს ურტყავდა თურმე შენობას, ზმერთმა ამას რო ამბობ კიდე რა ცოდვა ეკლესიას ისე და რავი შევირაცხობდა ყოველთვის და აბა მიყო რამე ერთმო და ეს მოხუცი გურული ქალი და მეტი რამ უნდა გიყო შვილო ნენაო გაუგიშები ხარ ახოსი არ ეს რას დაგვარტებდა. ხო ხო თვითონ პიონერი ვიყავი თავი დროს კომკავშირებს ვიყავი ხა იმ პერიოდში გავიზარდე და არასოდეს არ ვიცოდით როგორ რა მდგომარეობაში გარდაიცვალა ბორის ნელაძე. ხა ვინც არის ვინ იყო ბორის ნელაძე, იყო ქართული კომკავშირის ფუძემდებელი, მისი სახელობის იყო ქართული კომკავშირი. ხო და ამბობნე რომ ტაძრის გუმბათზე ავიდა ჯვრის მოსახსნა და გადმოვარდა და ასეთ ნაირად გარდაიცვალა. Და მე ვიცი სულ სხვა ვერსია, რომელიც შეიძლება ბევრმა არ იცის, რომ ხატები გამოჰქონდა ტაძრიდან. არ მახსოვს ახლა რომელი ტაძარი იყო, სად იყო, თბილისში იყო, ქუთაისში იყო, თუ ხაშურში, თუ არ ვიცი ახლა ეს თქოში. Და ერთი ძალიან დიდი ხატი ყოფილა. პერანგიანი, სქელი პერანგი, ახლა ადრე საკმაოდ სქელ პერანგი, ძულ ხატებს ვნახავთ, აი მე-17-მე-18 საუკუნის პერანგიან ხატებს, საკმაოდ სქელი ისეთი პერანგია. Да, ვერ მიეკარდნენ ვერავინ ეს კონკავშირები ამ ხალხს, ყოველს მიკარების ეშინოდათ. Да რატომ არ გამოგვას და გეშინიო, რისი გეშინიო, ამოიღო მაუზერი. ვისი გეშინიო, ამ ხალხის გეშინიოთო და რამდენიმე ტყვია ესროლა. აი, ანასხლეტი წამოვიდა ტყვია და შიგულში მოხვდა. ადგილზე მოკლა. ხალხის პერანგიდან არ ვიცი, მე მგონი ღვთისმშობლის ხალხი იყო, თუ აღვწდები ყაზანის ყოველწმინდა ღვთისმშობლის ხალხი იყო. პერანგის ამასხლეტი წამოვიდა და ზუსტად გულში ისეთ ნერად ტრაექტორია ისე შეიცვალა ამ ტყვიამ.